მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენი მოყვებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ტარო, ოშოძენ ტარო. და საუბრობ ტრაზე. სიტყვას ბევრი რამე შეუძლია, სიტყვა შეუძლია დააპროგრამოს ჩვენი ცხოვრება. კარგად, ბედნიერად. Და აგრეთვე და პროგრამოს ცუდათაც, როცა ცუდათ ვართ განწყობილი, როცა ნეგატიურ აზრებზე ვართ, როცა ნეგატიურ სიტყვებს წარმოთქვამთ. მაგალითად, როცა ადამიანი ამბობს, რომ უბედურია. ეს ნიშნავს იმას, რომ ის უკვე აპროგრამებს თავის მომავალს აი ამ სიტყვით. Ამიტომ აკონტროლეთ შემოკარგებო ყოველი სიტყვა, რას ამბობთ, იმიტომ რომ სიტყვის ზალა არის ძალიან ძლიერი. Modit vnachot aba, oșodzen taros prognozi. Da, rogor da programet, a es prognozi tkven tchov repas. Dar jit video spolom de. Ra prognozi ekneba oșodzen taros tkven tvis. Samo malot. Ra bednireba modis. Me ma interese tcholot bednireba, tcholot pozitivi tkven tvis. Vnachot, mi uret, mi sminet, arga ușat șansi, helidan, Visați nebis opa arcopnit, da visați geșiniat tarosi, tot gahvidet, da numi urept, vinaidan esmaiți taroa, mașe uțlia da programe ba Adamianis, mașe ulia da programe ba misi tchovrebis, ratma uda esim și tu zalian cțam tkuen tarosi. Tu ise laita tu urept, da urept rogorț casar tot sa joalbas mașin, es arimok medeps tkuenze. Modit ce vedot maiți, arguinda es pe urila paragie, Rogori prognozi aqvs taros tkventvis samomavlot. Ra modis tkvenken. Ristvis unda iqot ptkhilat. Ris mimart unda iqot ptkhilat. Raze unda gaptkhildet. Ra gaptkhilebebi ekneba tkventvis taros. Tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli, rogorc vambob khome, magram es chemi sitqvebi ar aris. Es ari germaneli psikhologis Kurt Vonnegutis sitqvebi. Vins gaptkhilebuli es sheiaragebulits aris. Da, tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Anu ris mimart unda iqot ptkhilat, ra situatsiis mimart unda iqot ptkhilat, rogor unda imokmedot da ase shemdeg da saertot zogadat ra modis tkvenken. Nakhot. Kidev shegakhsenebt taros aqs unari, rom adamianebis tskhoveba daaprogrammos. Ramdenatats sitqvas aqs didi zala, didi energia. Mitumetes taros prognoz. Da viqot. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Ეს არის ჩემი პირველი შეკითხვა, ეს არის ტრადიციული შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Კარგად ხედავთ. Მომავლის იმედით რაღაცა წარმატება გელოდებათ, სიხარული გელოდებათ, აი ძალიან ძალიან მალე. სულიერი ზეიმი. სულიერი სულის ზეიმი, ზეიმის ტოლი. Ტოლფასი რაღაც ესეთი სიტუაცია გელოდებათ. თქვენ ეხლა ესე ხედავთ. Აბა ვნახოთ. კიდევ დავამატობა. Მდუმარება, ესეც ამოვიდა მდუმარება, ანუ აცნობიერებთ ესე იგი. Თქვენ ხართ მოაზროვნე ადამიანი, რომელსაც უყვარს ფიქრი და ეს ძალიან კარგია, მაგრამ ფიქრსაც გააჩნია. Ფიქრი არ უნდა იყოს ნეგატიური, არ უნდა იყოს მკვლელი, ასე ვთქვათ, სულის მკვლელი და ემოციების მკვლელი. Აი მაგალითად, როცა ადამიანი ფიქრობს Teta rame shveleba da, rato var aset dgheshi da, ra ubeduri var da, rato khteba chem qvelaperi chem tavze da, rato ar mimartlebs da, moklet. Ai es sitqvata kaskadi, amoiget tkveni leksikidan, amoiget tkveni gonebidan, amoiget tkveni pikrebidan. Imitoro es qvelaperi aris tkveni tskhovrebis damaprkolebeli, shemaprkolebeli. Es ushlis khels tkvens tsinslas. Ეს ყველაფერი, ეს სიტყვები უნდა შევცვალოთ მთლიანად საპირისპირო მნიშვნელობით. Მე ვარ ბედნიერი, მე ვარ წარმატებული, მე ვარ მიღებული საზოგადოებაში, მე ვარ ნიჭიერი. Მე ვარ, ну, აი როგორ გითხრათ, მე ვარ ლამაზი, მე ვარ მომხიბლავი, რატომაც არა. Მე ვარ მომხიბლავი, თუნდაც არიყოთ მომხიბლავი, მაგრამ მაინც უნდა თქვათ, იმიტომ რომ მართლაც შეგემატებათ შარმი და მართლაც შეიძლება საწინააღმდეგო სქესის თვალში თქვენ მომხიბლავი გამოჩნდეთ. გესმით? იმიტომ რომ სიტყვა არის, სიტყვას აქვს ჯადოსნური უნარი. აი ეს შეიგნეთ. სიტყვას აქვს ჯადოსნური უნარი.
Modiți un ahot, tkveni sisuste, rogor hedavs oșoțen daro, tkveni sisuste. Tkveni sisuste. Baușuvit miamiti, ger nabits gadadgavt, da mere izahit vais. Modiți ase jobs, ger gatfalet sadadgavt nabits, da mere gadadgit nabits gargit, imitor tkveni șahat zalen, iseti miamiti martla baușuvit, gamu uctel ia damiani. Შეიძლება თქვენ ფიქრობთ რომ გამოცდილი ხართ, მაგრამ იცით რა არის, ჩვენ სულ სწავლობთ, მთელი ცხოვრება სწავლაში ვართ. Ну, რა თქმა უნდა, ვისაც უნდა ისწავლობს, ვისაც არ უნდა და ის არ სწავლობს. Თქვენ ჩანხართ აქ სუფთასულის ადამიანი, რომელიც სამყაროს ძალიან უყვარს. Აი ესე ხელის გულზე გატარებთ. Ხელის გულზე გადაყავხართ, გადმოყავხართ, განსაცდელში თქვენთან ძალიან ახლოს არის. Ho, imis tkma mindoda, es gashla ekutnit kholot kalbatonebs, kalbatonebitsvis shvili. Tken chankhat zalyan iseti subtasulis kalbatoni, romelits romelmats daushva shetsdoma daushvat ertkhel, orjel. Ertkhel dashvebul shetsdomashi mikhvda tavis shetsdomase gaatsnobieras qolaperi. Mere meore shetsdoma daushva, imitoro skhvanairat shemovida es gansatseli mis tskhovrebashi da skhvanairi gakvetili. Daudga, ცხოვრებაში, აქედანაც მიიღო გამოცდილება. Აბა ვნახოთ კიდევ თქვენთვის, როგორი განსაცდელი მოდის, შევეკითხოთ. Როგორი განსაცდელი მოდის. Ეხლა უკვე რა არის იცით, თქვენ უკვე ნანობთ. Ერთსაც და მეორესაც. Ეხლა სინანულს რა აზრი აქვს? Არავითარი აზრი არ აქვს. Გაუშვით ეს ყველაფერი წარსულში. Ამას უკვე აზრი აღარ აქვს. Ვინაიდან თქვენ ნანობთ, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ თქვენ შეიმეცნეთ, თქვენ უკვე შეიცანით, თქვენ უკვე გადააფასეთ ყველაფერი, რაც მოხდა აი ამ ორი შეცდომის დროს. Ამ განსაცდელებმა თქვენ მოგცათ დიდი გაკვეთილი, რამაც დაგაფიქრათ, ეს უკვე ძალიან კარგია. დაფიქრება, ფიქრი, გაცნობიერება, ეს უკვე არის პირველი ნიშანი თქვენი სულიერი ამაღლების. Მოდით ნახოთ, აბა შეხედოთ. Ეხლა თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება. Ეს წარმატება კიდევ ერთი, ვთქვათ ასე, მახე იქნება თქვენთვის. Შეიძლება ამ წარმატების მიღმა იყოს დამალული რაღაც ისეთი დემონები, ენერგეტიკული ქანქარები, რომლებიც ასე ვთქვათ, მახეს დააგებენ. Შენი ღბულები არიან. Აი ამ წარმატებაში და ამ ხიარულობაში და ამ ბედნიერებაში იქნებიან შენი ღბულები. Მოდით ვნახოთ რა სახით წარმოჩინდებიან თქვენ ცხოვრებაში ახალი ენერგეტიკული ქანქარები, ეგრეთ წოდებული დემონები. Აბა ვნახოთ. Რა სახით ნუ აქ ჩანს კიდევაც რომ შენი ღბულები მოდიან აი ასეთი დიდი ბედნიერებით. Ზეიმი, სული ზეიმი, მატერიალურად, ფიზიკურად, ყველანაირად ზეიმით მოდიან თქვენ ცხოვრებაში, გეახლოვდებიან. Ქალბატონებისთვის მიმდინარეობს აროს გაშლა. Ნახოთ, როგორ ჩანს დემონების, ასე ვთქვათ, ზეგავლენა, აი ასეთი ნიღბის ქვეშ. Ასეთი ნიღბის ქვეშ. Თქვენი მფარველობა ძალიან დიდია, სამყაროს მიერი მფარველობა. Ну гешният араფერს არ დაგაკლებთ უარყოფითი ენერგიები და ნეგატიური ენერგიები, იმიტომ რომ შემოქმედი ზრუნავს თქვენს ენერგეტიკაზე. Სამყაროდ გას თქვენს გვერდით. Ვნახოთ აბა რასთან დაკავშირებით არის ეს თქვენი ბედნიერება, რასთან დაკავშირებით. Თქვენ სამყაროსთან ძალიან ახლოს დგახართ. Გწამთ სამყაროს უზენაესი ძალების, მფარველი ანგელოზების არსებობის და თქვენ ამითი დიდ ბევრ ქულებს იწერთ სამყაროს წინაშე. ადამიანს, რომელსაც ამს ღმერთის არსებობის, ღმერთი იგივე სამყაროს არსებობის და მისი უზენაესი ძალების არსებობის, ის უკვე ახლოს არის სამყაროსთან და შესაბამისად სამყაროც ახლოს არის მასთან. Სამყარო მუშაობს სარგისებური პრინციპით, როგორც ვართ ჩვენ სამყაროს მიმართ დამოკიდებული, ისეა სამყარო ჩვენს მიმართ. რასაც ჩვენ ვასხივებთ, იმას ვიმსახურებთ. თქვენ უცხადებთ სამყაროს ყველანაირი ნდობას. თქვენ ღებულობთ თითოეულ განსაცდელს, როგორც ნორმა თქვენი სულიერი განვითარებისთვის. Არ გეშინიათ ამ თქვენი განსაცდელების და შედეგიც არის ასეთი. Ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ფონზე, ამ წარმატების, ამ ბედნიერების ფონზე და პლუს კიდევ სამყაროს თანადგომის ფონზე, შემოქმედის თანადგომის ფონზე. თქვენ ხართ ერთეული ადამიანი, აი ამ ფარაში, ასე ვთქვათ, მასაში.
ხალხის მასაში, რომელიც არის რაღაცით გამორჩეული, რომელსაც ეთქმის თავისი სიტყვა, რომელიც არის ორიგინალური თავისი გრძნობებით გინდა, ადამიანობით გინდა, პიროვნულობით გინდა, ნიჭით გინდა, თუ რაღაცით ახართ თქვენ, რაღაცით ხართ თქვენ გამორჩეული, აი ამ მასაში, ხალხის მასაში. Აბა ნახოთ თქვენი ანუ საუბროთ, ესე იგი, რა მოდის თქვენკენ, რა ბედნიერება მოდის. Ნახეთ, რაღაცა გელოდება თქვენ, განთავისუფლება, რაღაცა პრობლემისაგან განთავისუფლება, რაღაცა საფიქრალისაგან განთავისუფლება. Თქვენ რომ გონიათ, რომ სხვა უფრო ბედნიერია, ვიდრე თქვენ, ცდებით აქ. Თქვენ გენატრებათ, რომ აი იმ სხვებივით ნავარდობდეთ და სხვებივით იყოთ რაღაცა თითქოს ბედნიერი, მაგრამ თქვენ ბედნიერი ხართ, უბრალოდ თუ თქვენ თქვათ ბედნიერად ვერ გზნობთ თავს, ეს უკვე თქვენი პრობლემაა. ბედნიერი თქვენ ხართ უკვე და ეს ბედნიერება უნდა დაინახოთ, ეს უნდა დააფასოთ თქვენ და მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს ამ ბედნიერებისთვის, ამისთვის, რისთვისაც მიგიღწევიათ თქვენ. Და გაიხსენეთ სხვა ადამიანები, რომელთაც აი იმის მესამედით, იმისი მეოთხედით არ გაუკეთებიათ, რაც თქვენ გააკეთეთ უკვე. Და ბევრი ინატრებდა თქვენს მდგომარეობას. Ვნახოთ, აბა შევეკითხოთ, საუბრობთ, ტარო იშლება, ოშოძენ ტარო იშლება ქალბატონებისთვის და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას, თქვენს ახლო მომავალს? Და როგორ აპირებს ოშოძენ ტარო თქვენი ცხოვრების დაპროგრამებას, ასე ვთქვათ, პოზიტივით, ბედნიერებით, რამდენადაც სიტყვას დიდი მნიშვნელობა აქვს, ინფორმაციას დიდი მნიშვნელობა აქვს. ამოვიღოთ რამდენიმე კარტი. Როგორ აპირებს თქვენ ცხოვრების დაპროგრამებას ტარო? Სამი კარტი ამოვიდა აქ. Პირველი, გაცნობიერებულობა. ეს ნიშნავს გაცნობიერებას, როცა ადამიანი აცნობიერებს თავის ცხოვრებას, თავის ყოფით მდგომარეობას. Და რა არის, იცით, აი ის იხსნის აი ამ რაღაცა ქურთუქს, ქურქს, რომელშიც იყო აქამდე გახვეული. Და ეს ქურქი განათვითონ კი არ შემოიცვა, არამედ იძულებული გახდა, რომ ცხოვრებაში გამოიყენებინა ეს ქურქი, როგორც თავის დასაცავად. თქვენ დაგიდგებათ ახლო მომავალში ისეთი ყოფა, ისეთი ცხოვრება, რომ მოიხსნათ ეს ქურქი, აღარ დაგჭირდებათ უბრალოდ. თქვენ გამოაჩენთ თქვენ სუფთა სულს, თქვენს მიამით სუფთა სულს, რომელიც სწორედ სამყაროსთვის არის ძალიან მისაღები. თქვენ თავისუფლად იმოქმედეთ, თქვენ თავისუფლად გამოაჩენთ თქვენს ნამდვილ პიროვნებას, ნამდვილ სახეს, იმიტომ რომ თქვენ რაღაცნაირად გრძნობთ, რომ ყველაფერი მართლაც ისე მიდის, როგორც თქვენ გინდათ, მაგრამ ამით არ განებივრდეთ. Არ განებივდეთ, ეს მიიღეთ როგორც ღვთის მადლი, ეს მიიღეთ როგორც ღვთის საჩუქარი, მადლობა უთხარით სამყაროს. Და აქ ჩანს კიდევ, ვისაც უნდა დედობა, ვისაც უნდა დაოჯახება, მათთვის დიდი მოთმინების მერე, დიდი თავშეკავების მერე, თქვენ გელოდებათ გამრავლება, თქვენ გელოდებათ დედობა, თქვენ გელოდებათ დაოჯახება, თქვენ გელოდებათ ბედნიერება. Და მესამე კარტი, რისი თქმაც უნდა და როგორც დააპროგრამებს ახლა ეს ტარო თქვენ ცხოვრებას, ეს არის სიმწიფე. ეს არის მეცხრე არკანი, კოსმიური ციფრი, ბედნიერი ციფრი. ეს არის ღვთის მადლი, როცა ადამიანზე გადმოდის ღვთის მადლი და თქვენ სულიერი სიმწიფე ჩანს. უკვე გამოცდილი ადამიანი, უკვე დაბრძენებული ადამიანი, რომელსაც უკვე არაფრის არ ეშინია და თავის ცხოვრებას უყურებს როგორც აი ტკბილ მოგონებას. Ну, ეხლა ყველა ცხოვრებაში ყოფილა რაღაცა მწარე მომენტები, ხო? Მაგრამ აი ეს მწარე მომენტებიც კი უკვე რაღაცა გართობათ და იცით როგორ მოგეჩვენებათ, როგორც აუცილებელი გაკვეთილი, რომელიც თქვენ გაიარეთ. თქვენი სულიერი განვითარებისთვის აი ეს გაკვეთილები აუცილებელი იყო და თქვენ ამას მიხვდებით. Და მოდით ერთი არკანი ამოვიღოთ, რაღაცნაირად მინდა რომ თქვენთვის ერთი არკანი ამოვიღო, როგორ დააპროგრამებს ოშო ზენტარო, როგორ აპროგრამებს თქვენს მომავალს. ნახოთ, აბა, მე მგონი ხედავთ, რომ ყველაფერი კარგად მიდის, სანერვიულო არაფერი არ არის. ილუზიის მიღმა ამოვიდა. კი ბატონო, ილუზიის მიღმა. თქვენ უნდა დატოვოთ ილუზიები, უნდა იფიქროთ მხოლოდ რეალურად, იმიტომ რომ
iluzia, არის თავის მოტყუება, ხო? Ვიზუალიზაცია კი კარგია, მაგრამ ილუზიაში ნუ იმყოფებით. Რეალურად თქვენ ისედაც გეკნებათ რეალურად ყველაფერი, როი თქვენ მოვა თქვენ ცხოვრებაში რეალურად თვალნათლი ყველაფერი და თქვენზე მოდის ნახეთ დიდი მადლი სამყაროდან, დიდი სიკეთე, რასაც ძალიან მალე დაინახავთ. Აი ესეთი პროგნოზი იყო თქვენთვის. Ნახეთ, რამხელა მადლი მოდის სამყაროდან შეხედეთ. Ძალიან კარგი 4 არკანი ამოვიდა თქვენთვის და რაც მომეწონა ყველაზე მეტად, აი ეს არის რომ თქვენ აი ამ შიშებისგან თავისუფლდებით და ჩანს თქვენი ნამდვილი სახე. თქვენ უკვე უშიშრად მოქმედებთ, იმიტომ რომ გრძნობთ სამყაროს თანადგომას, სამყაროსგან დაცული ხართ, შემოქმედისგან დაცული ხართ, გელოდებათ გამრავლება, გელოდებათ დაუჯახება, დედობა და ყველაფერი კარგი და ღვთის მადლი გადმოდის თქვენზე. Nu, შვენიერი ინფორმაცია, მინდა გითხრათ, შვენიერი. Ვინც ახლა მიყურებთ, ვისაც გინდოდათ თქვენი როი თქვენ მომავალი ყოფილიყო კარგი, ბედნიერი, ნუ ფიქრობ რომ აი ეს იმუშავებს ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. დასკრინოთ, შეინახოთ და აი ასრულებული იყოს თქვენ ცხოვრებაში ეს ყველაფერი. Კიდევ და კიდევ შეგახსენებთ სიტყვას აქვს დიდი ძალა, მით უმეტეს Taros programas. Ehla, ეს იყო საჯარო გაშლა. Საჯარო გაშლა და თქვენ ხართ ძალიან ბევრი. Როგორ გითხრათ, ეხლა გარანტიას ვერ ვიძლევი, კი არა და მინდა სურვილი არის, რომ თქვენთან მიმართებაში ასრულდეს და დაიასრულდეს. Რატომაც არა, დაიასრულდეს. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში, როცა ინდივიდუალურად ხდება ტაროს გაშლა თქვენთან მიმართებაში, ინდივიდუალურად ტაროსთან დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს თქვენვე. Აი თქვენს თვალწინ მოხდება ტაროს გაშლა ონლაინში, ვიდეოს არის საშუალებით, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Ამ ბოლო დროს ვამჩნევ Viber-ში იკარგება მოწერილები, დამირეკეთ. Დამირეკეთ რომ ვიცოდე ვის გნებავთ პერსონალურად აროს გაშლა. Რაც შეეხება Facebook, ძველი Facebook-ი გამიტეხეს უკვე ბოლო პერიოდში. ვაცხადებ ამას სულ, იმიტომ რომ იცოდეთ ჩემმა ძველმა მეგობრებმა რომ ახალი Facebook-ი გვაქვს და ეს ყველაფერი ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ, დამიმატეთ და Messenger-ში დამეკონტაქტეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის პირადად, როცა ასეთ მშვენიერ და ძალიან კარგი ინფორმაციას ღებულობთ, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.